Titi დაზარალებულ კახეთის რეგიონში ელექტროენერგიის მიწოდება ნაწილობრივ აღდგა. Ამბობენ, რომ ელექტროენერგიის მიწოდებას 2-3 დღეში დაიწყებენ უშუქოდ დარჩენილ სოფლებშიც. Ამ დროისთვის თელავსა და გურჯაანს სრულად მიეწოდება გაზი და წყალი. Paralelurat კახეთის გუბერნატორის განცხადებით დილიდან აქტიურად დაიწყო დაზიანებული სახლების გადახურვაც. Რამდენიმე საათში კი კახეთში სხვადასხვა რეგიონებიდან მოხალისეები ჩავლენ. Კახეთში ტიტის შედეგად მიყენებული ზარალი ზუსტი ოდენობა რამდენიმე დღეში დადრინდება, თუმცა წინასწარი ინფორმაციით ზარალი 150 მილიონ სახლს. შეახსენებთ, ორი დღის წინ სეტყვამ და მოვარდნელმა ღვარცოფმა კახეთის რეგიონში მოსავალი თითქმის სრულად გაანადგურა. ქარიშხალმა სახურავი გადახადა სახლებს, ფესვებიანად ამოგლიჯა ხეები და მანქანები მოიყოლა. მნიშვნელოვნად დაზიანდა ძველი სასაფლაოები. Ტიტის შედეგად ყველაზე დიდი ზარალი გურჯაანის რაიონის სოფელ ვაჩნაძეანს მიადგა. ადგილზე სამშენებლო კომპანიების მუშა ჯგუფებია მობილიზებული და სახურავების აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს. სოფლისთვის ტიტით მიყენებული ზარალის ოდენობა ამდრომდე დათვლილი არაა. ახლა გურჯაანიდან პირდაპირ ეთერში ვთავს თეა ალავერდაშვილს, არსებული მდგომარეობის შესახებ ის ისაუბრებს. თეა, მოგესალმებით, გისმენთ. დიახსოფოს ჩვენ დღეს დილიდან მოყოფებით გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ვაჩნაძეანში. ეს სწორედ ის სოფელია, რომელიც ტიქიის შედეგად ყველაზე მეტად დაზარალდა და აქ 100%-ით არის განადგურებული სასოფლო სამეურნეო სავარგულები და საკარმი და მონაკვეთები და არ არის შენარჩუნებული გადარჩენილი საძოვარი ტერიტორიებიც კი. ადგილობრივი მოსახლეობის თქმით, იმდენად ინტენსიური იყო სეტყვა, რომ ხეხილის ხეებს არ შეუნარჩუნდა არც ფოთოლი და არც მერქანი. ამდრომდე მძიმე არის აქ მცხოვრები მოსახლეობის საყოფაცხოვრებო პირობები. მესამე დღეა, აქაურებს არ მიეწოდებათ არც ელექტრო ენერგია, არც ასმელი წყალი და არც ბუნებრივი გაზი. ერთადერთი დახმარება, რომელსაც მოსახლეობა 24 საათიან რეჟიმში იღებს, ეს არის დიზელის საწვავის, 10 ლიტრა დიზელის საწვავის ტალონები და პესტიციდები. გუშინ უკვე ჩამოვიდნენ სოფელში სამშენებლო კომპანიის წარმომადგენლები, ისინი ეტაპობრივად ახორციელებენ სტიქიისგან დაზიანებული სახლების გადახურვას. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი მუშაობის პერიოდში დღეს პარალელურ რეჟიმში დაყვებოდნენ გადამღები ჯგუფები, ჩვენთვის უცნობი ჟურნალისტები, რომლებიც ცდილობდნენ არა მარტო ჩვენთვის შეეშალათ ხელი მუშაობაში, არამედ საგულდაგულო დაფიქსირებდნენ ყველა იმ ადამიანს, ვისაც საკუთარ პრობლემაზე ჩვენთან გასაუბრების სურვილი ჰქონდათ. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში ვნახოთ ეს კადრებიც და მოვისმინოთ დაზარალებული მოსახლეობის კომენტარებიც. არ არის შუქი, არ არის წყალი, არ არის გაზი, ძალიან ძვირ პირობებში ვართ. ბალახიც არ არის ეზოში. სახლებს რა უნდა ვაჭამოთ? კი ახლა გვირიგებენ პესტიებს, მაგრამ რაღაში გამოგვადგება. მე მსამდელებს არ მე მსაც ვიქრებ, მაგრამ მე არ ვიცი, თუ მოსავალი არაფერი არ არის, ყველაფერი წყალმაც აიღო. დავშით არაფრის წინაბარას. აღარაფერი აღარა გვაქვს, საერთოდ თუ გაანადგურა ყველაფერი. ჰო, ვაშკი 1000% არის ზარალი. 4 წლით აღარ ივარგებს ის არაფერი. კიდე. დახმარება რა ხო დავა? არაფერი ჯერ მე რა ვიცი. შამ ქიმიკატები მოგცეს გუშინ და ჯერ ვერ მიხვალ, ნაკვეთამდე ვერ მიხვალ, რომ ის დააყენო. სარების დანგრეულია სულ. არაფერი აღარ აბიაზე და. გაზარალი მივიღე და 1-2 ჰექტარი ატამე მაქვს. რომ იქიდან არაფერი გამომიტანია, 1 მარცვალიც არ გამომიტანია. მაქვს 1700 ლარი დამზარი მარტო შხამ ქიმიკატები. ხო და. აი რა გავაკეთო აღარ ვიცი. დახმარებას იღებ რამეს ახლა? არაფერი ჯერჯერობით აბა რა დახმარება არ მე არ ვიცი. პესტიციდები? არაფერი არ ვიცი ჯერ, არაფერი არ ვიცი. ჩვენ ამ წუთებში ცხედავთ კადრში უცნობი გადამღები ჯგუფის ვიდეო კამერას, რომელიც ცდილობს ჩვენი ვიდეო ჩართვის დაფიქსირებას. ისინი ამ ფორმით ცდილობდნენ ჩვენთვის დღევანდელ მუშაობის დროს ხელის შეშლას. რაც შეეხება ქალაქ თელავს, დღეს თელავის კახეთის სამხარეო ადმინისტრაციაში გუბერნატორმა გიორგი ღვინიაშვილმა და ენერგეტიკის მინისტრმა გააკეთეს სპეციალური განცხადებები სტიქიასთან დაკავშირებით. მათი თქმით, თელავის მოსახლეობის ნაწილს უკვე აღუდგა ელექტროენერგია და ბუნებრივი გაზი სრული ტურტის მიეწოდება ასევე სასმელი წყალი. რაც შეეხება მთლიანად რეგიონში დაზარალებულ მოსახლეობას, ელექტროენერგიის სრული აღდგენა მოხდება რამდენიმე დღეში. ენერგეტიკის მინისტრის განცხადებით მთლიანად ამორტიზირებულია სტიქიისგან მაღალი ძაფის ელექტროგადამცემი ბოძები და მისი შეკეთება სავარაუდოდ რამდენიმე დღეში დასრულდება. ჩვენ შეგვიძლია ეს კომენტარები მოვისმინოთ. ჩვენ ვაგრძელებთ 24 საათიან მუშაობას. მოგეხსენებათ, რომ ჩართულია მთლიანი რესურსი, მთელი საქართველოს მთავრობა კახეთში იმყოფება ძირითადი ნაწილი.
მრავალი სამინისტრო სამსახურები არის ჩართული. ქალაქის დასუფთავება ისე გრძელდება, ელექტროენერგია ფაქტიურად თელავში აღდგენილია და დღის მეორე ნახევარში ძირითად უბნებს მიეწოდება. გაზი აღდგენილია, გურჯაანის რაიონშიც ასევე აღდგენილია გაზი. წყალმომარაგება აქვს თელავს და მინდაც რაც თავარია კიდევ რომ დღეს განსაკუთრებული მასშტაბურობით დაიწყება ქალაქში სახურავების აღდგენა. ასევე დაწყებულია უკვე თელავის და გურჯაანის სოფლებში რეაბილიტაციები და რამოდენიმე დღეში მთლიანად თავიდან ბოლომდე იქნება ყველაფერი აღდგენილი. ოფიციალური ინფორმაციის სტიქიისგან მიყენებული ზარალის ზუსტი ოდენობა გუშინ საღამოს უნდა გამხდარიყო უკვე ცნობილი, თუმცა მისი მასშტაბებიდან გამომდინარე მონაცემები ყოველწუთიერად იცვლება და საბოლოო შედეგები ამდრომდე ცნობილი არ არის. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში თეა ალავერდაშვილი საუბრობდა და თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში ნახეთ, როგორ დაყვება რამკვეველი გადამღები ჯგუფი ჩვენს ჟურნალისტებს.